Ჯობათ მოგეთ სამოსვლას ეს მოარ გურამ გურკადა როგორც გვხსებით დღეს მოვიღებ ლოქს გიორგი ჟიყავშვილთან მოკლეს დღეს ვითამაშებთ ბურთს და თურმე აი ეს ბურთი იმიტომ წამოვიღე ეს დახეული ბურთი რომ ანუ მე ახსნა სხვა ბურთს ანუ სხვა ბურთს რომ მეტან ახსნა ლამჭირდებოდა სხვა ბურთზე და ამიტომ ეს ბურთი წამოვიღე რომ თან მეჩვენებინა და ესე იგი რომ თქვი რომ სხვას ქონდა ანუ სხვის იყო ეს ბურთი მაგასთანავე და ეს ბურთი შენია მე ჩემიაო და მე მეუბნება ანუ ჯერ კითხები და უს რაღაცები რაღაც დეტალები ავახმევინე და მოკლედ ყველაფერს სწორად გამცა ყველა დეტალს სწორად იყო და მოკლედ მე მითხრა რომ ესე იგი ეს ბურთიო დავტოვეო სადარბაზოშიო პადიაშიო იმიტომ რომ ვინმე გამოივლიდა და ეჟებდა ვთქვით ბურთი არ ქონდაო და მე ახალი ვიყიდეო და მოკლედ მე რა ვთხარი რომ აიღე მეთქი და ვიეცი მეთქი ვინმეს და მე რა ვთხრა შენ იყოს შენ შეგნია და მოკლედ ეს ბურთიც მაგვია ჩემი ახალი ბურთიც მაქვს კარგი არის ხოლმე მაგრამ ნუ მოკლედ შევალ სტადიონზე და დაიბრუნე იწერეო მოკლედ ახლა მოცხეთ ერთ ათობანას კარჩე ვართ სამი კაცი სამი ბიჭი ერთი დაგვემატა სამთეს დავაგდებ სკოლიდან ხო ხოს გამოვიდეთ მეგობარი არის ხო აი ნიკა მოკლედ ნიკა ქვია ამას ხუთს გავხდი ბიჭო ესე იგი კარჩე ვითამაშებთ ახლა ათობანას სანამ ის რა გილს დავამონტაჟებ რომ კარგად გამოვჩინდეთ ვინ გამოვა აი მოდი შენ რა ქვია შენ ახლა მოხარ ვიდეოს გადავგრებ ბატონო ლოქს ვიღებ და ხო კაი არ მინდა არა იმოს მოკლედ აი მოვიფიქრე ხო ჩანთაზე ვაკეთებ მოკლედ ეს შობია ხალა მოკლედ აი ესე ჯობია მოკლედ დავაი ვეცავს რომ მე შეთამოსე პრაქტიკულად კაი მოდი ესე იგი ერთით დაგვემატება აგუ მათე თუ მაგითი ამით მათე დაგვემატა ეს რანი საათია და აგუ ძალიან დახტუნავს 5 ნომერია ბიჭო აი ესა 3 ნომერიანი თუ 4 აღარ მახსოვს მოკლედ ახლა მოვცხებთ მიდი მოდი კენტლაზე იყოს გურამი იყოს ვინც უფრო ნაკლებ საკენტლის ეგზება აფაუბა აუ ვინც მეგობრებო არ დამჭირეთ მე ესენი მაძიო ჩოლობიო სკოლის ფეხსაცმელები და კარგად ვერ ავკეთლი დავაი პირველი ვით ვერ ავკეთლი მეგობრებო თუ ავკეთლი ხო კაი მე ავკეთლი პირველი მიდი ესენი ესე იგი გავარკვევთ რომელი დგება დაგიბანე ესე იგი გავასარით ეს კლასი და გიორგი ჯეკაშვილი დგება ოპა კარიტა ჯეკაშვილი დგება გავავდე ბურთი ახალი მეკარე. ჰავი. დავ. დან. ბიჭო. მიდი. ოი! ხრიანი შენო. აბდაბუზია. შენ ხო აქ არა. ორი შეხება ამარტო. მოდი, მათე. აა, ვერ გაუჭიმე. მოდი. გადავიდა. YouTube-ები ხარ? კი ბრო. აუ, აუ, არა გოლი, დაგდებული იყო. რა, დაგდებულზე იყო. აი, დაგდებული. მოდი, მოდი, ოე. ხო, დაიგო.
ერთი ბავშვი ცოტა წრიპინა, მაგრამ მე ამ ფეხსაც მე ვერ კარგად ვეცახოს. Maglad bichebi da isalen akhla shtangis gartqaze vitamesheb da wint ara ara gadi gadi shtangis gartqma gau gau archet kitev ert sala sala ora bi pagajale ostri archet gau gau archet elas Аура, пусть Давай, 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 Тас. Тебе телефон. Вот. Попасай. Макрата лопаси. Вот. Чигавар. Пицу. А мы это тоже. Дат, ровели. Мади гия. Да, не бурти та штангис гартква вичавош. Спорти га. Ара. Лига. Лига. Дати. Ати. Ара. О первали. Майца. Хут. Эсе иги. Эгоро хут хуртаут. Ай хут хут хуртаут. Да ровелис гартквас зелс. Ану хутიდან ვინ უფრო მეც გარტყავს, ეგ იქნება გამარჯვებული. დავიტანე. იმედია ჩემს კეხარ. იო, იო. აი. და გაიდე, არა, არა, პირველი. აი, მე და მე და ნეკი და ნეკი. აი. ხოზა. ხუთიდან ორი. ხუთი ბიჭო მალე. აა. ნუ დათხარს. აგერ. ხუთიდან ორი. ეს სამია. ხუთიდან სამი. არა, მე ვარ ხეი. და ესა ბოლო. ხა, გაიხახუნე. ხა, ხახუნე რა. აი რა, მე ხახუნე. აი, რაში ვამე. აი. ხუთიდან, ესე იგი, ხუთიდან სამი გავარტყი. დაიწყე. ზემოთ ვერ ვარ. ჯერ ვერა. აი ესე ამოვარტყო, აი. ვერ ვარტყა, ბიჭო, მაგ და გამოვარტყო. აი მოდი. აი აქ ხალხ ბურთს გვერდზე ჩაუდგინე. აი ეს და არა, არ ვერ ვარ.
ერთ-ერთი ვერ გაუტანე. ახო? მაიცა, მაიცა, ხაზიდან ორი ნაბიჯი თქვა. აჰა. 1 2 ფაქტია დიდო თამაში. ხოცა. კია მედი, მადი. ახსა მე მივიდა. აუ საღო. სა, სა, აზიარა. ერთი ქულა. ერთი ქულა გამიტანა უკვე და ხუთი ქულა გო. ამი. 4 და 5. ეგა. ახლა ერთხელა ჩავიჯიბრებით კენწულაში. არა. ხუთი ხონამე იყოს. ბიჭო. გადი ბიჭო. მოკლედ ახლა კალაჩი ჩაგდება ჩავიჯიბრებით ხუთი სულდა რა უნდა ჩავაგდეთ და ჩემი ვიდეოც დასრულდება. დავი მოდი. მე არ თავი. შენ არ თავში. არა, არა, შენ გახვედი შუა ვიდეოდან. მიდი, პირველი ვარ მამა. ისე ვიქნები რა. აი, მიდი, პირველი ვარ. ვიქავ ისე. გაიცი, გაიცი, ბრატ. ისე ვიქნები რა. გაიცი, ბრატ. კამერას ეფარები. აი! ვერ ჩააგდებს. ვერ ჩააგდებს ვერ თეს. შეგიძლია გამოქანება ხანძარ დაუძა? ხუთიდან ჯერ ვერც ერთი, 4 დარჩა. ვერ ჩააგდებს შენი ასით, ბავშვებო. დაწერეთ კომენტარებში, რომელი ჩააგდებს. ბიჭო, 3 დარჩა. გაჩუმდი, გადი. ეცი და ნი. გადი, არა, არა. ინა სამეთი და ვერავი. არა, ფასკი საღაზი. 2 დარჩა. კომენტარებში დაწერეს, რომელი რო კარგად, რომელი მოუფრო ბიჭო. აი, ბიჭო, გადი, რა, ვიდეოს მიფუჭე. მოვლედ 2 დარჩა. და ჯერ ვერცერთი ვერ ჩააგდო. აი და ეს ვერ ჩააგდო. ხუთი და ვერცერთი. ეხლა გურამ ჯერია ბავშვებო. გურამ ერთიდან ვერ ჩააგდო. მეგობრებო, უგუ თუ რა ჯანდაცა. ანუ გურამისკენ ხარ თუ ჩემსკენ დაწერეთ კომენტარებში. 4 გადარჩა. გურამ! აა! ვერ ჩერტი ვერ გაიტანა. 1 მაინც უდე. 2 ვერ ჩააგდო მეგობრებო. აა, ხუთი. ეგრე, ამა გავაკეთე. სამი ვერ ჩააგდო მეგობრებო. აუ,
მოკლედ, დაგავრევა. ჩემი ვიდეო დასწრებით მოგეწონათ, დალაიქეთ და კომენტარი და შეხვდებით მომავალ ვიდეოში.